მოგესალმებით, მინდა გაუწყოთ სასიხარულო ამბავი. Დღეს გამოქვეყნებული ინფორმაციის მიხედვით, სარეიტინგო საერთაშორისო სააგენტო Fitch-მა დაადასტურა საქართველოს საკრედიტო რეიტინგი BB- დონეზე, ხოლო პერსპექტივა სტაბილურიდან პოზიტიურამდე გაუმჯობესა. Перспективы стабилურიდან პოზიტიურამდე გაუმჯობესება ემყარება შემდეგ ძირითად ფაქტორებს. Პირველი, საქართველოს მტკიცედ აგრძელებს ეკონომიკურ და სტრუქტურულ რეფორმებს. საქართველოს ხელი მოაწერა ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებას, რომლის განუყოფელი ნაწილია DCFTA. ევროკავშირის ბაზარზე უფრო ადვილი ხელმისაწვდომობა კი ხელშეუწყობს საქართველოს საინვესტიციო მიმზიდველობის დას, როგორც საშუალო, ისე გრძელვადიან პერიოდში. საქართველოში არის ხელსაყრელი ბიზნეს გარემო, რაც დადასტურებული აგრეთვე მსოფლიო ბანკის Doing Business-ის რეიტინგით, რომლის მიხედვითაც საქართველოს სამკუთხედ მერვე ადგილი უჭირავს მსოფლიოს ქვეყნებს შორის. საქართველოში სახეზე არის ეკონომიკური პროგრესი და პოლიტიკური სტაბილურობა, რომლის დასტურია უკვე მესამედ არჩევნების შედეგად ძალაუფლების მშვიდობიანი და გამჭვირვალე გადაცემა. იგულისხმება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, რომლებიც ცოტა ხნის წინ ჩატარდა. საერთაშორისო დამკვირვებლები ადასტურებენ საქართველოს ინსტიტუციურ გაძლიერებას და ქვეყნის პოლიტიკურმა სტაბილურობამ კორუფციის შემცირებასთან ერთად ხელი შეუწყო ბიზნესის მიმართ ქვეყნისათვის დობის ამაღლებას. მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის ჩემი სიტყვები, ეს არის ამ სარეიტინგო სააგენტოს მიერ გავრცელებული ინფორმაცია, რაც ნამდვილად ძალიან სასიხარულოა. მოგეხსენებათ, რომ Fitch-ის რეიტინგებს იყენებენ საერთაშორისო ინვესტორები, როგორც ინდიკატორს იმისათვის, რომ განსაზღვრონ, რომელ ქვეყანაში უფრო ხელსაყრელია ინვესტიციების განხორციელება. Და ეს ინფორმაცია, რომელიც გამოქვეყნდა, უდავოდ არის პოზიტიური საქართველოსათვის, ხელშეუწყობს საქართველოში ინვესტიციების მოზიდვას, რაც თავის მხრივ გამოიწვევს ახალი საწარმოების შექმნას, ახალი სამუშაო ადგილების შექმნას და ასე შემდეგ. ასე რომ მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად კარგი და სასიამოვნო ამბავია და მოგილოცოთ.